ჰააგაში მომხდარ მკვლობაში ეჭვმიტანილი ქართველი თბილისში დააკავეს. ჰოლანდიის პოლიციამ 19 წლის სანდრო გრიგოლიაზე ძებნა ორი დღის წინ გამოაცხადა. ის კიდევ ერთ ქართველ თანამონაწილესთან ერთად საიუველირო მაღაზიაში თავდასხმის საქმეზე ფიგურირებს, რომლის დროსაც ერთი ადამიანი მოკლეს. ძარცვა და მკვლობა სათვალთვალო კამერითაა გადაღებული. დაკავებული სანდრო გრიგოლია ჰოლანდიის მოქალაქეა. მან ჰოლანდიაში გასამართლება თავად მოითხოვა. საქართველოს კონსული ჰოლანდიაში თამარ ღვინაძე ამბობს, რომ ამ დროისთვის ჰოლანდიელი სამართალდამცავები ქართულ მხარესთან ექსტრადიციის საკითხებზე მოლაპარაკებებს აწარმოებენ. მოხდება მისი საქართველოს და ნიდერლანდების სამართალში ექსტრადირება, საქმე გამოძიების პროცესშია. თუ რამდენი წელი მიეშჭება, რა სასჯელი და როგორ მოისწრის, ამის შესახებ გახდება ცნობილი, როცა ჰააგაში ძვირფასეულობის მაღაზიაში მომხდარ აჩაღობაში ბრალდებული თბილისში ჰოლანდიის საელჩოს ჩაბარდა, რის შემდეგაც ის პოლიციამ დააპატიმრა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ოპერატიულ მასალაში ბრალდებული 25 აპრილს მომხდარ ინციდენტს დეტალურად იხსენებს. შემექნა ფინანსური პრობლემები, ერთ დღეს გადავწყვიტე მე და ჩემი მეგობარი, რომ შევსულიყავით საყაჩაღოთ ოქროს მაღაზიაში. შევედით შიგნით, დახვდა გამყიდველი. წინააღმდეგობა გამოწია და შიშისგან გამივარდა ორი ტყვია. მიმდინარე წლის 2 მაისს სანდრო გრიგოლია გამოცხადა ჰოლანდიის საელჩოში, რის შემდეგაც იგი დაკავებული იქნა ქალაქ თბილისის პოლიციის თანამშრომლების მიერ. სანდრო გრიგოლია 18 წელია ჰოლანდიაში ოჯახთან ერთად ცხოვრობს. ის საქართველოში ზაფხულობით ბებიასთან და ბაბუასთან სტუმრად ჩამოდიოდა. კარგ ოჯახში გაზრდილი, კარგი თვისებები, ტკბილი, თბილი, გადასარევი ბავშვი იყო. მეორე ეჭვმიტანილი ჰააგის პოლიციამ გუშინ დააკავა. საიუველირო მაღაზიაზე თავდასხმის ფაქტი სათვალთვალო კამერებმა დააფიქსირა. კადრებში ჩანს, როგორ ემუქრებიან თავდამსხმელები მაღაზიის გამყიდველს და როგორ ესვრიან მას ცეცხლსასროლი იარაღიდან. გამყიდველი 47 წლის რუც ტარტმანის საავადმყოფოში მიყვანამდე გარდაიცვალა.